დედა უღთვისავ მზეო მარიამ, როგორც ნაწვიმარ სილაში ვარდ, ჩემი ცხოვრების გზას სიზმარია და შორეული ცის სილაში ვარდ. შემოიღამებს მთის ნაპრალები და თუ როგორმე ისე ვგათენდა, ღამე ნათევი და ნამთრალევი დაღლილ ქალივით მივალხატებთ. ღამე ნათევი და ნამთრალევი მე მივეყრდობი სალოცავ კარებს, შემოიჭრება სიონში სხივი და თეთრ ოლარებს აელვარებს და მაშინ ვიტყვი: აჰა, მოვედი, გედი და აჭრილი ოცნების ბაღით შეხედე, დასტკბი ყმაწვილ რბედის დაღლილ ხელებით წამებულ სახით. შეხედე, დასტკბი ჩემი თვალები, წინათ რომ ფეთქნენ ცრემლით იებით, ღამე ნათევი და ნამთრალევი სავსია ცრემლთა შურის ზიებით. დასტკბი, ასია ყველა მგოსნები, შენს მოლოდინში ასია ყველა, სული ვედრებით განაოცები შენს ფეხთქვეშ კვდება როგორც პეპელი. სად არის ჩემთვის სამაგიერო, საბედნიერო, სად არის სული, ვით სამოთხიდან ალიგიერი მე ჯოჯოხეთით ვარდაფარ. და როცა ბედით დაწყვეტილ გზაზე სიკვდილის ლანდი მომეჩვენება, განსასვენებელ ზიარებაზე ჩემთან არმოვა შენი ხსენება. დავიკრებ ხელებს და გრიგალივით გამაქანებენ სწრაფი ცხენები, ღამე ნათევი და ნამთრალევი ჩემს სამარეში ჩამესვენები. დედა უღთისა, მზეო მარიამ, როგორც ნაწვიმარ სილაში ვარდი, ჩემი ცხოვრების გზა სიზმარია და შორეული ცის სილაში ვარდი.